გარემოსდაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს გარემოსდაცვის ზედამხედველობის დეპარტამენტის თანამშრომლებმა უკანონო სახერხისა ამქრო გამოავლინეს. გარემოსდაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით, სამართალდარღვევასთან დაკავშირებით შედგა ადმინისტრაციული სამართალდარღვევის შესახებ ოქმი. სახერხი დანადგარი დაელოქა. მასალების შემდგომი რეაგირების მიზნით შესაბამის რაიონულ სასამართლოში გადაეგზავნება. გარემოსდაცვის ზედამხედველობის დეპარტამენტის თანამშრომლების მიერ ხაშურის მუნიციპალიტეტში გამოვლენილი იქნა უკანონო სახერხის ამქრო. აღნიშნული ტიპის უკანონო მოწყობილობები თავის მხრივ ხელს უწყობენ ტყისარგებლობის სფეროში უამრავ კანონდარღვევას. შესაბამისად, ჩვენი დეპარტამენტი აქტიურ მუშაობას აგრძელებს ხსენებული პრობლემების აღმოსაფრთხოებას.